თელავში ვაჟა-ფშაველას სახელობის სახელმწიფო თეატრში პიანისტ ელისო ვირსალაძის კლასიკური მუსიკის ფესტივალი გაიხსნა, სადაც მონაწილეობას სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ცნობილი მუსიკოსები იღებენ. ვირსალაძის თქმით, თელავში ფესტივალის პირველი ნაწილი სექტემბერში გაიმართა. ხელოვანის განმარტებით ეს ფესტივალიც ისეთივე საპასუხისმგებლოა, როგორც მის მიერ გამართული სხვა საღამოები. ცნობილია, რომ თელავში ელისო ვირსალაძის კლასიკური მუსიკის ფესტივალი სამი დღის განმავლობაში გაგრძელდება. დღეს უკვე იწყება ჩვენი თელავის ფესტივალის მეორე ნაწილი. დღეს გვაქვს არაჩვეულებრივი კონცერტი მსმენელისათვის მომზადებული. უკრავს თვითონ ქალბატონი ელისო ვირსალაძე და მასთან ერთად ძალიან დიდი მუსიკოსები, რომლებიც ჩასაბერ ინსტრუმენტებზე უკრავენ. მათ შორის არის მაგალითად ედუარდ ბრუნერი, ზორას ლოკარი. მოცარტის კვინტეტი არის, ჩემ მე ვასრულებ და მე არის ბეთჰოვენის სეპტეტი მეორე განყოფილებაში. და მე ვასრულებ მოცარტის კვინტეტს ჩასაბერ ინსტრუმენტებთან ერთად.